19 წლის თორნიკეს ყველაზე დიდი გულშემატკივარი მისი დედაა, რომელიც ბავშვობის მერი არ უნახავს. Პატარობიდან დედაჩემ აღმოაჩინა, რომ მქონდა ნიჭი სიმღერის, თუმცა არასდროს არ იყო იმის საშუალება, რომ ვოკალის პედაგოგთან მე არა. Როდესაც მომიწვია სამხედრო ასაკმა, გადაწყვიტე, რომ თვითონ წავსულიყავი, მე თვითონ მივედი კომისარიაში და მოვითხოვე, რომ წავსულიყავი სამხედროში. ვარ ბედნიერი, რომ ემსახურები ამ თვითონ საქართველოს. თუ იციან, რომ იღებ მონაწილეობას ახალხმაში და თუ გულშემატკივრობენ. კი, იციან. ძალიან ბევრმა იცის, იგივე თუნდაც ჯარისკაცებმა, ოფიცრებმა, ყველამ იციან, ძალიან გულშემატკივრობენ. Და ხელსაც მიწყობენ, რომ სამსახურშიც იყო და აქაც. უშვებ, რომ შეიძლება არ ამჩამოტრიალო. კი, მაგასაც უშვებ. Ну, შესაძლებელია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემოგვიმდებიან. ისთვის იმყარებ. დედაჩემისთვის. მე ვიყავი 11 წლის დედა როცა წავიდა. დედა ახლა უკრაინაში არის და იმედი მაქვს, რომ მალე დედა მონაზონი გახდება. დღემდე მისი ლოცვით შეწევნა მეხმარება ყველანაირად. ისეთი რაღაცები მაქვს ხორებაში გამოული, გაჭირვება თუ აი ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ ზოგჯერ ელემენტარულად საკვებიც კი არ იყოს სახლში, ესეთი მომენტებიც ყოფილა. მაგრამ როდესაც ეს გადალახულებ ეს სიძნელეები, იცი რა, ამ სიძნელეებს იმდენად ძლიერად აღარ უყურებ რა და არ ვნებდები, მივდივარ და ალბათ ოდესმე ერთხელ მაინც გამიმართლებ და იმედი მაქვს, რომ ამ პროექტში გამი მოკლეს. გამარჯობათ. გამარჯობათ. რა ქვიათ? Tornike. Tornike. და რაღაცა ძალიან ისე სამწუხაროდ გამოვიდა, რომ არავინ არ დავაჭირეთ. მაგრამ ვისთან გინდოდა მაინც? ჩემთან? როგორ მართ? მაპატი, ძალიან დიდი ბოდიში მართლა. არ ვიცი რატო არ დავაჭირე. არ დავაჭირე. ოღონდ იმის გამო არა, რომ ცუდად იმღერიდან რაღაც არ მომეწონა, ან რაღაც. უბრალოდ გავედი სიმღერაში რაღაცა წავედი ფიქრებში, რაღაც ისე მომეწონა, რომ აი არ დავაჭირე. ალბათ ბედია ესაც და ძალიან დიდი ბოდიში. პროექტის გარეთ ვიმეგობრეთ, როცა გნებავთ, კიდე გვექნება შანსი, რომ რაღაც რჩევები მოგცეთ, მაგრამ ეს არის ამ შოუს სირთულეც. ჯერ ერთი არ ვიცით, ვერ ხედავთ ვიზუალს და მეორეც კი არ ვიცით ვის უნდა ჩვენთან და ვიფიქრე, რომ დავაჭირე სხვა დააჭერს, მეგონა რომ რაღაცას გადაინაწილებდი, რომ ისე მოხდა, რომ რაღაცა არავინ არ დავაჭირეთ. თუმცა ძალიან კარგი ბიჭია თორნიკე და დიდი მადლობა მინდა გადავხატო იმისთვის, რომ ჩვენთან უნდოდა. ხო,
И все. Армин Рулия вообще, он мартла, а? Ай, цота, рага, цота, но она. А, у меня с гамуицей, я хану просто... Чем мам демир, а мне никак сега дал. Просто, я хану, да просто идея, эти раз. Капер, ты тарта очень.